გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Car Finance. ერთი იუთუბერი ვნახე და მომეწონა მისი ესეთი ვიდეო და უნდა ავიდეს ჩვენ. ამ ესეთი ცხოვრებით დღეებში უნდა ავიდეთ დაახლოებით 1 მილიონამდე. ჯერ დავიწყოთ 500 000-ით. ხუთ დღეში უნდა ვიშოვოთ 500 000. ეხლა ჩემო ფრინდი. ფული ცოტა დამრჩა, მხოლოდ 297 დოლარი. და ეხლა უნდა წავიდეთ აქედან, მაგრამ არავინ არა ჩემთან ერთად. მოკლედ, რა ვიცი, ჯერ არავინ არ ჩანს და აი ვიღაცამ გაიარა მანქანით. ნუ მე იქისას ვიდიოდი, მაგრამ მანქანები არ არის, რა არ გვაქვს მანქანები ჯერ არ გვაქვს. ეგ რაღაცას თქვენც ხედავთ მგონი. ნუ წავიდეთ რა არის. მგონი მიტოვებული მანქანა. ვა. მიტოვებული მანქანა მგონი. მგონი და ღიაა. წავიდეთ, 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 წავიდეთ. აი, ვიღაცა იყო აქ, ეხლა არ მოსულა. ეხლა მოსულა აქ ვიღაცა იჯდა. არ დავიდეთ. ვა, ღია იყო. აბა იქ აბა დადის. დანგრეული სანამ ძველი ლადა, ცოტა კი ცხვირი აქვს ვიჭერწილი. მაგრამ არაფერი უმჭირს. მთავარია ახალი მანქანა გვყავს. ვა, რამდენი ტოპი ცალია აქ. აჰა, საგანია ავიაროთ. რა კაი იქცევს, მე მეც მინდა ესეთი იქცევს. ნუ ვიშოვით. და ესე დავიცადოთ, თორე ჯარიმები არ გინდა და ცოტა ფული მაქვს. ვა, რა მაგარი მუსტანგმა ჩაიარა. რა მაგარი მანქანა მაქვს, ეგრე წეგობრებო. არ არის ეს თი. დავიღალე უკანით წავიდე, თორე ამ აი უკანაც მოვიდა მანქანა. აინთო. ოხ. ვაუ. რა მაგარი სუპრა რა არის იქ? ახლა ამის და მეტაკა. აი აი. დაგვარდა მანქანა, დაგვარდა. აა დაგვარდა. მოდი აქ. გაჩერდი, გაჩერდი, არა, წახვიდე, არ წახვიდე, დამბლოკდი. უფ, იმენა რა მავყარო. მშონია, ხო, ვეღარ ჩერდება, რანაირი მანქანა ეს. ტორმოზები არ ვყენდება თუ რა არის. გაჩერდი. მე კი ვეღარ მიდის. გაჩერდი, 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 გაჩერდი. გაჩერდით. ოხ, ძლივს გაჩერდა ეს მანქანა. ოხ, ისად წავიდა ნეტა. უფ. მგონი რამ ბმ-ს დამარტყა რა იყო საშუალება, იმიტომ ფული მაქვს მარტო 297 დოლარი. და ეს რეგული მყავს. ხო რა, აქ ალბათ ვიშოვით. აი, რაღაც სადმე ვიშოვით ალბათ იმედია ფული. ასე ჟიგულიც. ვა, ნეტა აქ რა ხდება? ოხ. მანქანა რა კაი მანქანა. იქ ასე ვიშოვეთ ჟიგული. ოშ ცოტა მივარტყით და ჩამოვიდე შლამი. მე აღარ არის აქ. 60-ით დავდი, აბა. 93 წავიდა რა ჯგარი მანქანა ყოფილა. აქ შეანერია თუ ეს ველოსიპედის გზა ყოფილა ეს წითელი. აბა ჩავიდეთ ვნახავთ. ვაუ! ეს რა არის? ე ეს რა მაგარი რაღაცა ვიპოვეთ. აქ ესე მივაყენოთ. ე ჩანთა ავიღეთ. და შიგნით თვითონ 39000 დოლარი. რანაირად? გავიქცეთ სქემა რა უნდა გვინახოს. შენი ცოტა ავარია. გასწორდი რა. უფ. ცოტა რაღაცნაირი მანქანა ყოფილა და. მოჭიდევა არა აქვს და დაფრინავს რაღაცნაირად სალტოებს აკეთებს. ნუ რას გავს საწყალი მანქანა ძალიან ძველია ალბათ დაჟანგდა კიდევაც და ძალიან ძველია. ანუ ამ ვიდეოში უკვე ვიშოვეთ 39000 დოლარი რა მაგარია. ცოტა ჭედოს ეს თავისი, მაგრამ არა უშავს. ამასობაში თქვენ გამოიწერეთ თარხი და დაალაიქეთ ვიდეო. აუ ეს რა ტყვე საშვება დაფრინავს. აუ წაიქნება კიდევ იპოვოთ სადმე ის ჩანთა. რა მაგარია, ამ ჩანთით შეიძლება ძალიან ბევრი ფული ავიღოთ. მაგარია. კიდევ მივარტყე. გავაკეთებ ნეტა რამდენი და თან ცოტა მგონი გასარეცხიცაა, რა ვიცი. ან შეიძლება ეს გასარეცხილი არა. ვა, წამო აბა დავილაპარაკოთ. გამარჯობა. ხმას რატო არ ცემ? აუ კიდე დამიგორდა მანქანა, ჩავდი ჩქარა. ხმას არ ცემ, ტელეფონზე ლაპარაკობდა და ჩემი არ ესმოდა. აბა წამოერთი მივაჭიროთ. რა კიდე მაგრად დადის ეს მანქანა, ჟიგული ეძახე და 100 თითქმის 100 დავაი, აი ბოლომდე 103 წავედით. წითელი აქ თუ არა, მწვანე ყოფილა. ვა, რა მაგარი მანქანა. ესეთ მანქანას არ ვიცი, რა ვთქვი. წავალ ცოტა ბენზინს ჩავასხავთ. რომ გზაში არ გავგიჩერდეს მანქანა. აი, ვისხავთ ხოლმე და ვხარდავთ აქ და ბენზინი ისხავ. ოხ, რამდენი პოლი გამოდის ამ მანქანიდან. გრუნტი თუ შეხედოთ, იმენა შავი ბოლები გამოდის. რაც ჰაერს აბინძურებს. ხო, ვიცი ზოგი ახლა იძახით რომ ვა ეს ვინა, მოი მანქანას გავაქნით. ეს ვინ არა ეს ლაპარაკობს, მაგრამ რა ვქნა. ხო, და ამასობაში გამოიწერეთ და დალაიქეთ ვიდეო. წავიდეთ. ხო, ეს 79000 რაღაცა იდეა მაქვს. ერთი მათესა მყავს, რომელსაც ჩემი ყავს მანქანები. და იქ 79000 რამე მანქანა ჩემი ამას. აბა ტელეფონი ნახოთ, დასარეკეთ ეს ტელეფონი აქ ვიპოვე. წამოვიღე. აჰა, რო ვთქვათ. აი, მოიცა. აბა, გამარჯობა ლევან. მოიცა და შენ გავიგე რომ მანქანები ჩამოყავ და მასწავლეს რომ მანქანები ჩამოყავს. კი, რა თქმა უნდა, მყავს მანქანები. შენგან მინდა რამე აი კარგი სატაქსო მანქანა. თუ ჩავეტევით 40,000-მდე მაქვს მარტო ფული. თუ ჩავეტევით ძალიან გამიხარდება. აი, აუცილებლად გიპოვი შენ მე მანქანას. კარგი, მადლობა და როცა ივშოვი დამირეკე და მე შევხვდები. აი ლევანი მაქვს საერთოდ ცოტა ხანი მანქანას ის ჩამოგვაყენს და ცოტა ხანი გავისეირნოთ. და სადმე მივიღოთ დავიწყოთ მუშაობა. აი შეგვიძლია მე გადავიტანოთ სხვადასხვა ადგილზე ტვირთი. ძალიან კარგი იქნება რომ გადავიტანოთ და ცოტა ფულსაც გავაკეთებთ. მოდი მივიღოთ შეკვეთა და ვიმუშაოთ. აი შეკვეთა უკვე მივიღეთ და როგორც ჩანს უნდა მივიდეთ აი როგორც თან. სადაც შეიძლება იყოს ტვირთი, რომელიც უნდა გადავიტანოთ ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე. რაშიც ფულს გადაიხდიან. დედა რამდენს გადაიხდიან? საინტერესოა. ასე ვფიქრობ, რომ ის მივაწყოთ ცენტრი, რომელშიც როგორც გადავარდი. მოთაზეა რა კაი მანქანა. მარტივად არ ვფიქრობ, მაგრამ მაინც კარგი მანქანა. კი ძალიან ძველია ეს, მაგრამ ძალიან მაგარი მანქანაა. აი როგორც ჩანს, ეს ტუსი უნდა ჩავიბათ და წავეხოთ. აბა, გადავდოთ ეს ნიში და ჩავიბათ, აბა, ჩაიბა, ვა! და თუ ჩვენ ამას ყველას გადაგვანელავთ და კარგად მივიტანთ 6 წუთში, მაშინ 1000 დოლარს გადაგვიხდიან, 1656 დოლარს. რა მაგარია! როგორც ჩანს, ჩვენ ესე უნდა წავიდეთ. როგორ განვითარდა ქვეყანა, რომ ამის მთავარ ტყე. რუკაზე გვიჩვენებს ადგილს, სადაც უნდა წავიდეთ ეს. მტანილა მაინც მტანილა ვიაროთ, რომ ეს ტვირთი არ გადაგვეყაროს და მშვიდობით მივიტანეთ თითქო და ლამის გადავაგდე. ზუსტად ძალიან ცურავს და მალე უნდა მივიდეთ. ხორჭუჯით მივხვალთ და შემდეგ ფულს მივცემთ და ცოტა თუ დავაბიანებთ ფულს არ მოგცემენ, ამიტომაც ცოტა მივაჭიროთ. 71 ვერ მიდის, რადგან ძალიან მძიმე ტვირთი გვაქვს უკან დაკიდებული. ამიტომაც მეტი ჩქარა ვერ მიდის. რა, აქაც 59 დოლარი დაგვაკლეს, კაით რა. ნელი არ არის ეს მანქანა, კაი ჩქარი მანქანაა. აუ, შემდეგისთვის უნდა ვიშოვო X6. რამე ლამაზი X6 უნდა ვიყიდო. მოდი ჯერ ტაქსი უნდა ვიტაქსო და ტაქსის რამე მანქანა უნდა ვიშოვო, რომ ფული გავაკეთოთ ცოტა. კაი არის რომ ამ გზაზე მოგვიწია. ვა, სუპრას ვასწრებ ჯიგულით, რა მაგარია. კარგი, მაგის მაგარი ლოგიკა აქვს და ფიზიკა მაგრა იციან მარტო და კარგი გზა არის, რომ სწორ გზაზე გვიწევს სიარული, რადგან ამოხვევ და ძალიან გაგვიჭირდებოდა ლამის მოგვიცურდა. 73-ით მიდის ჩვენი ჟიგული ამ წუთას. რაღაცნაირად ვერ გავასწორე გზაზე, მაგრამ აჰა, გასწორდა. ეხლა უნდა ვიყიდოთ, აი ვინც იცით მარსელი იმისა, რომ მარსელის ტაქსი ნანახი, აი იქ რომ არის ეგეთი ტაქსის მანქანას ჩამოგვიყვანენ მგონი. აღარ მოვიდით და შეტყობინება. და თუ ეგ მანქანა ჩამოგვივიდა, ძალიან მაგარი იქნება, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ფასდაკლება გამოგვდის. 60000-ად მგონი ეგეთი მანქანა არ მინახავს. უმეტესად ეგეთი მაგარი მანქანა არ ჩამოყავთ ხოლმე და კარგია რა ჩვენთვის. იაფია და ფასდაკლებას გავკეთებენ მთლად უკეთესი. 3 წუთი დაგვრჩა, აბა შევიხედოთ ტელეფონში. ოხ, ჯერ რამდენი გზა არის გასავლელი. ჩვენ მგონი ვერ მივასწრებთ იქამდე მისვლას. მაგრამ არა, ჩვენ ახლა ვართ, თითქოს უკვე გავიარეთ და მხოლოდ 3 წუთია გასული. კაი. დაგიბრუნდებით, როცა იქ მივალთ რა. ბევრი ვიარეთ ცოტა. ჯერ უდაბნოში ვართ და მგონია ვერ მოვასწრებთ, რადგან ეხლა მხოლოდ 5 წამია დარჩენი და დავრჩებით ვუფროლოდ. კი ფული არ გაიგე 1600, მაგრამ რა ვიცი, აბა მივიდეთ და რამდენი ფული ჩაგვირიცხა. კი, ჩვენ ძალიან ცოტა დრო გაგვივიდა, მაგრამ არ მოგვინდათ სად ვიყავით ძაღლი და უკვე მოვედით. თან ჟიგული ძალიან ნელი მანქანაა და მიჭირს ამით მალე ჩასვლა საქმე. აბა თუ გავგონებთ, არა ვერა, ვერ გავასწრებთ. აი ეხა შემდეგზეც მაინც ვერ ვასწრებთ. აი ეხლა უნდა გავაბგონოთ, აქ უნდა ჩავიტიოთ. წავეტაკეთ და რა მოვიდა? იმედია ვერ დაგვინახა თუ ვინ იყავ, ყუთები გვიფარება. ამას მაინც დავავგონე საკ მანქანა. ჟიგულმა როგორ უნდა გიავგონოთ მაზდას და პიკაპს და მუსტანგს მგონი. ცოტა კიდე იმასაც მივარყიათ, მაგრამ იმედია ყუთი გვალაგია ვეღარ გვხედავენ. რამდენი ხანი არის რაც 7 წუთია და აღარ გასული რაც დავდივართ გზაში, მაგრამ ხა მალე ჩავალთ. გადავკვეთით უკვე, მალე იქაც მივალთ. გადავიდეთ, ღერთულა ნელა გადავკვეთოთ და გადავიდეთ ღერთულას იქით და ლეხს აქეთ. აი აქ უნდა შევიდეთ, როგორც ჩვენი მაპი გვეუბნება. ნეტა 1600 დოლარი გადაგვეხადო. ან 1000 დოლარი მაინც გადაგვეხადო, რამდენი ტყუილა ხო არ ვიარეთ. აქ ნელა ვიაროთ, რადგან შეიძლება გადაგვიცვიდეს და სული ჩამოგვაყიდეს. ცოტა ხანის და მალე მოვიდი. რაც დიდი დრო გავიდა, 10 წუთია რაც თითქმის გზაში ვართ და ვიდეოს, მაგრამ აი ზუმის გადავიმარტა და ზუმის დავაზიანე ჩვენი რაღაცა ვიღაცის ნივთი, რომელიც უნდა მივიტანოთ საწყობში მგონი სადღაც. რომელსაც იქ დავტოვებთ და ჩვენ ფულს გადაგვიხდიან ამ მგზავრობისთვის. ხო, ნეტა მანქანას მალე ჩამოვადოთ, ან მე შეიძლება მანქანის ბენზინის ფულიც არ რა დაახლოებით თითქმის. ბევრი არა, მაგრამ ისეთი არის, რომ ვფიქრობ არა ადამიანს ცოტა ხანი. სინამდვილეში 1600 დოლარი რომ მომეცა ხოლმე. კიდე ერთი ჩანდა. ნეტა აქ რამდენი იდება? გადავიფინოთ ჯგარა. ჯგარა მივიდეთ, ჯგარა მივიდეთ. 50000 დოლარი რა ამბავია? რა მაგარია 50000 დოლარი მაქვს. შეგვიძლია ეს მანქანა, მაგრამ მოვხუთოთ. რა ძალიან კარგია. ძალიან ჯგარა ვიარებთ. რა მაგრა შევთავი ნახეთ და კაი, ცა როგორ დამალული ვიღაცა მალავს. აი შეიძლება ვიღაცა რაღაცას თამაშობდნენ რა. და ვიღაცას გადმოვარდა და ოპა, თითქმის მოვიტანეთ ჩვენი ნივთები დანიშნულების ადგილას, მაგრამ სად უნდა დავდოთ? მგონი, აუ, შიგ უნდა შევიტანოთ, რანაირად შევიდეთ შიგნით? მგონი აქედან. აი აქედან მგონი უნდა შევიდეთ. არა, არ არის, რა უცნაურია. ცოტა მივარტყით მანქანა შეგვირიცხა. ახ, მაგარი მანქანა დავლეწეთ მაგარი. ვერ გავდივართ თუ რა? არა, ჩვეულებრივ გავდივართ. უბრალოდ ჭედავდა მგონი. და მოვიტანეთ დანიშნულების ადგილას და აუ, ერთი ჩამოგვარდნია თურმე, მაგრამ და გადაგვეხდიან 1300 დოლარს მაგის გამო და მთავარია მოვიტანეთ. და რამდენი დოლარი? მგონი 3000 დოლარი მოგვცა. ხო, 3000 დოლარი გადაგვეხადეს. რა მაგარია, მთელ გზას ჯობდა. კაია. კიდე პაკეტი. ნელა ნელა, ახ ცოტა მაინც მივარტყე. რა მანქანის გასაკეთებელი გადავიდეთ რა, არ გვინდა რამდენი ეს. ნეტა აქ რამდენი იქნება, ნეტა აქ რამდენი იქნება. ო, რა მაგარი ის პაკეტია. ვიღაცა ტოვებს აქ და იმას 41000 რანაირად. რა მაგარია. ვიღაცა ძალიან მყინვარი არ ეტყობა და ფულის გადაჩენა და გაჩუქება გინდა. ნეტა კიდე თუ იპოვეთ ასეთ რაღაცას. მაგრამ ცოტა ხანში ვარ დავამთავრებთ, ნეტა მთავარი გამოიწერეთ ახლი და თუ ესეთი ვიდეოები მოგეწონათ, დაწერეთ კომენტარებში. ხო რა, დავამთავრებთ საქმე, გამოდი რა, მეც ვეღარ წავალ. თუ ესეთი ვიდეოები მოგწონთ, მოგეწონათ ეს პირველი ვიდეო, მითხარით და დაწერეთ კომენტარებში და გადაღებთ. ეხლა ჩვენ გვქონდა 237 დოლარი და ეხლა შევაგროვეთ 123,686 დოლარი. რაც ძალიან დიდი წინსვაა და 500,000-ზე შეიძლება ორ დღეში წავიდეთ. ასეთი ის პაკეტები ძალიან მაგარი რაღაცები აღმოჩნდა და ხო რა, თუ ეს გეწონათ დამოიწერეთ, დალაიქეთ ვიდეო და დაგვიწერეთ გადავიღოთ თუ არა შემდეგი ეპიზოდი. რადგან ჩვენ საცხოვს ჯიგულთან ერთად. თუ მოგეწონათ. გამოვიწერეთ არხი და ავიდეთ 10,000 გამომწერზე როცა წამოვალთ, მერე უფრო მოვიხოდებით და 1500 გამომწერზე, ვინც არის ვაჩენთ სახეს და მერე ვლოგები დაიდება და ბევრი რაღაცა საინტერესო ვიდეო თუ როგორ ვცხოვრობ მე და ვლოგებს გავდებ რა, ძალიან საინტერესო ვიდეოები გველოდებათ, ამიტომაც გამოიწერე არხი და დაალაიქე ვიდეო. აი ესე იყო ჩვენს გამო, აი ტაშის და მადლობა ყველას, ვინც ჩემს გვერდით გახართ. შემდეგ ვიდეოები, ეხლა ეს პირველი ლაიტ ვიდეოა და ვისაც მოგეწონათ აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. და აბა ნახვამდის. კარგად.